ბოლო დროს მოქალაქეები სოციალურ ქსელში წერენ, რომ პოლიცია ხშირად ატარებს რეიდს და ახალგაზრდებს, მათ შორის არასრულწლოვანებსაც პირად ნივთებს უმოწმებს. მოქალაქეების განსხვავებული აზრი აქვთ ამ რეიდებთან დაკავშირებით. Დამინახია, რომ ამოწმენ, აჩვენებენ ახალგაზრდებს ძირითადად. სუკა თუ უჭირავს ხელში, იმას ახსნევინებენ და ათვარიელებენ რა, ესე რო თქვა. ფაქტობრივად არანაირ ეთიკაში არ ჯდება ეგრეთ წოდებული სამართალდამცავების უმეტესობის ქმედება მოხჩეულებრივ მოქალაქეებთან ურთიერთობისას და რა თქმა უნდა ახალგაზრდების ჩხრეკის დროსაც ეს აშკარად ჩანს. მე ერთხელ შემამოწევს მაგალითად პირბადე მეკეთა უბრალოდ და ფოტოები გადამიღეს და მეტი არაფერი. ბიჭებს უფრო ხშირ შემთხვევაში ჩხრეკენ და უარესად ექცევიან. სავარაუდოდ ალბათ იმიტომ, რომ ხდება ხოლმე არასრულწლოვანების მხრიდან გატეხვა მაღაზიების და სასჯელს არ ითვალისწინებს და შეიძლება მაგიტომ. იმდენი რაღაცა ხდება და იმდენი რაღაც არ უკავშირდება ამ ქვეყანაში, იმას რაც უნდა უკავშირდებოდეს, რას გამოიცნობ, რაც უნდა ისინი აკეთებენ და აბა რა გითხრა. ევრონიუს ჯორჯია დაინტერესდა, თუ რა არის პოლიციური რეიდის მიზანი. რამდენ შემთხვევაში გადაიზარდა ზედაპირული შემოწმება ჩხრეკად, ასევე რომელ ასაკობრივ ჯგუფებს ამოწმებენ და რა პროცედურების დაცვით. ამ კითხვებით მივმართეთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, თუმცა ძალოვანი უწყებიდან პასუხი ჯერ არ მიგვიღია. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ პოლიციას უფლება აქვს ზედაპირული შემოწმებისა თუ ჩხრეკის მიზნით შეაჩეროს მოქალაქე, თუმცა ამ შემთხვევაში დადგენილი წესების დაცვა სავალდებულოა. ხშირად ყოფილა დარღვეული ადამიანის უფლებები, მათ შორის როგორ ხდება ზედაპირული დათვალიერების ჩატარება და შესაძლოა ის უტოლდებოდეს ხოლმე ცალკეულ შემთხვევაში ჩხრეკას და არ იყოს ზედაპირული დათვალიერება მხოლოდ. ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ იმას აჩვენებს, რომ საპროტესტო მუხტის და პროტესტში მონაწილე ადამიანებისთვის ეს არის დამატებითი კიდევ ზემოქმედების ერთ-ერთი ფორმა, რომლის გამოყენებასაც ქართული ოცნება ცდილობს იმისთვის, რომ დააშინოს ადამიანები, მათ შეუქმნას დისკომფორტი და ამით ხელი ააღებინოს პროტესტს. ზედაპირული დათვალიერება, რა მიზნითაც პოლიცია ხშირად აჩერებს მოქალაქეს, განსხვავდება ჩხრეკისგან. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში პოლიციის შესახებ კანონში მითითებულია, რომ სამართალდამცველმა დეტალურად უნდა განუმარტოს მოქალაქეს შეჩერების მიზეზი. უფლებადამცველები ამბობენ, რომ ხშირად ზედაპირული დათვალიერება ჩხრეკის პროცესში გადადის. ამ დროს თავად მოქალაქეს არ აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. შესაბამისად არის იმის ალბათობა, რომ სამართლებრივი პროცედურები დარღვევით წარიმართოს. პირველ რიგში პოლიციელმა მოქალაქეს უნდა განუმარტოს შეჩერების საფუძველი და მიზანი. და აუცილებლად უნდა იცოდეს მოქალაქე, რა მიზნით, რა საფუძვლით აჩერებს მას სამართალდამცველი. ზედაპირული შემოწმება არ გულისხმობს ჯიბეებში ხელის ჩაყოფას, ზედაპირული შემოწმება არ გულისხმობს მაგალითად ჩანთის გახსნას და შემოწმებას. ეს არის მხოლოდ ზედაპირული დათვალიერება, რაც გამოიხატება ტანსაცმლის მხოლოდ გარე ზედაპირზე შეხებაში, რომელიც შეიძლება მოხდეს ხელით, სპეციალური ხელსაწყოთი ან საშუალებით. პოლიციის შესახებ კანონში გაწერილია, თუ რას ნიშნავს ზედაპირული დათვალიერება და რა ვალდებულება აქვს პოლიციელს ასეთ დროს. პირის ზედაპირული შემოწმება გულისხმობს მისი ტანსაცმლის მხოლოდ გარე ზედაპირზე ხელით, სპეციალური ხელსაწყოთი ან საშუალებით შეხებას. პოლიციელი ვალდებულია პირს განუმარტოს ამ მუხლით განსაზღვრული ღონისძიების კანონიერების გასაჩივრების უფლება. პირის შეჩერების ვადა არ უნდა აღემატებოდეს შეჩერების მომენტიდან 30 წუთს. პოლიციელი ამ მუხლით განსაზღვრული ღონისძიების განხორციელებისას ადგენს ოქმს. ოქმს ხელს აწერს ოქმის შემდგენი პოლიციელი და ღონისძიების ადრესატი. უფლებადამცველები ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში სწორედ ოქმის შედგენის ვალდებულება ირღვევა. ჯიბეების ამობრუნება, ჩანთის გახსნა და შიდა სივრცის შემოწმება უკვე ჩხრეკაა. როდესაც დათვალიერება ჩხრეკაში გადაიზრდება, პოლიციამ უნდა დაასაბუთოს, თუ რატომ გახდა აუცილებელი მოსამართლის ნებართვის გარეშე ჩხრეკის ჩატარება. ასევე აუცილებლად უნდა შედგეს ოქმი. ამავდროულად მოქალაქეს კანონით აქვს უფლება ჩხრეკის პროცესი გადაიღოს. ეს სამართალდარღვევის პრევენციისთვის აუცილებელიცაა. როდესაც დასრულდება ზედაპირული შემოწმება და დათვალიერება, მოსთხოვოს აუცილებლად ოქმის შედგენა და გაეცნოს დეტალურად. იმ შემთხვევაში თუ მოქალაქე ჩათვლის, რომ ამ პროცესში მისი უფლებები დაირღვა, რამდენიმე ცხელი ხაზის ნომერი შეუძლია რომ გამოიყენოს და შეტყობინება გააკეთოს, მაგალითად ერთ-ერთი არის 126, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის ცხელი ხაზი.
საპოლიციო რეიდი ყველაზე ხშირად მეტროსადგურების სიახლოვეს ტარდება. კანონმდებლობით ამას აქვს საფუძველი, რადგან პოლიციის შესახებ კანონში ვკითხულობთ, რომ მეტროსადგურები განსაკუთრებული მნიშვნელობისა და სტრატეგიული ობიექტების ნუსხას განეკუთვნება, სადაც ასეთი ღონისძიება ნებადართულია. როგორც უფლებადამცველები ამბობენ, დარღვევის შემთხვევაში მოქალაქემ გენერალურ ინსპექციას აუცილებლად უნდა მიმართოს. მიუხედავად მისი ეჭვისა, რომ შესაძლოა ამ ნაბიჯს არ მოჰყვეს შესაბამისი რეაგირება. გიორგი თუხარელი, ევრონიუს ჯორჯია.